ეს ევრონიუს ჯორჯია და ამბები ამ საღამოს. Მადლობა რომ გვიყურებთ. ახლა კი მოკლედი სიახლეებზე, რომელზეც მოგიყვებით გამოშვების ამ ნაწილში. დაავადებათა კონტროლის ცენტრი ახალ რეკომენდაციებს აფცელებს. დღეიდან საქართველოს პარლამენტში 4 დეპუტატით მეტი იმუშავებს. ირანი სამხედრო დრონებით წვრთნას იწყებს. ამერიკის ჯორჯიის შტატში სენატისთვის გადამწყვეტი ბრძოლა იწყება. პანდემიისა და ბრექსიტის გავლენა ბრიტანელი არტისტების ყოფაზე. საქართველოში დაინფიცირების ყოველდღიურმა მაჩვენებელმა კვლავ იმატა. ბოლო 24 საათში ჩატარდა 14500-ზე მეტი ტესტი და გამოვლინდა 2316 ახალი შემთხვევა. 5 იანვრის მდგომარეობით საქართველოში 382 COVID ინფიცირებული პაციენტი გამოჯანმრთელდა, არიან გარდაცვლილები. დაინფიცირების შემთხვევათა უმეტესობა კვლავ დედაქალაქზე მოდის. ამ ეტაპზე ინფიცირების მიმდინარე აქტიური შემთხვევა ქვეყანაში არის 6620. საიდანაც 4012 ადამიანი მკურნალობს საავადმყოფოებში, მათ შორის თბილისის საავადმყოფოებში გადანაწილებულია 1944 პაციენტი, აჭარის რეგიონში 365, ხოლო იმერეთში 763. ამ ეტაპზე მძიმე პაციენტია 888 პირი, მათ შორის თბილისში 383, აჭარაში 93, ხოლო იმერეთში 208. ხელოვნური მართვითის უმქვის აპარატზე ამ ეტაპზე იმყოფება 287 პირი, მათგან თბილისში 171 პაციენტი, აჭარაში 22, ხოლო იმერეთის რეგიონში 36. დაავადებათა კონტროლის ცენტრი განცხადებას ავრცელებს, სადაც წერია, რომ COVID-19-ის გავრცელების თავიდან ასაცილებლად სადღესასწაულო შეკრებები რეკომენდირებული არ არის, თუმცა ამგვარი შეკრებების დროს მოქალაქეებმა რამდენიმე უსაფრთხოების წესი აუცილებლად უნდა დაიცვან. აუცილებელი პირობაა, რომ ვახშმობისას არ გამოიყენონ საერთო ჭურჭელი. სადღესასწაულო შეკრებაზე აუცილებლად გამოიყენონ პირბადე და მოიხსნან მხოლოდ სადილობისას. ასევე ასეთ შეკრებებზე რეკომენდირებულია 1-მეტრიანი დისტანციის დაცვა, ხელების ხშირი დაბანა და რესპირაცია ციული ეტიკეტის დაცვა. უწყებათ შორის მას საკოორდინაციო საბჭომ კი ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა და ვაქცინაციისთვის მზადების პროცესი განიხილა. საუბარი შეეხო კორონავირუსის ახალ შტამსაც, რომლის ერთი შემთხვევა საქართველოში უკვე დადასტურდა. აღინიშნა, რომ ის კლინიკურად იმავე სახით მიმდინარეობს, როგორც მანამდე არსებული შტამი. როგორც სხდომაზე განმარტეს, ამ ეტაპზე არსებული ინფორმაციით ახალი შტამი შედარებით სწრაფი გავრცელებით ხასიათდება, რის გამოც მოსახლეობას მეტი სიფრთხილისკენ მოუწოდებენ. სწავლობთ რამოდენიმე ასეთ შემთხვევას, მოძიებული იქნა გენეტიკური მასალა, ანუ იგივე ნიმუშები ამ პაციენტების და მიმდინარეობს, უნდა შესწავლილი იქნას ორივე დადებითი ნიმუშის გენეტიკური, თქვათ, სეკვენსები ამ ნიმუშების, იმისთვის რომ ითქვას ეს ხომ არ არის, ასე ვთქვათ, ის პირველი, თუ ყველა ვარიანტში ცოტათი გენეტიკური ცვლილება მოხდებოდა, თუ ეს არის რეინფიცირება. მიმდინარეობს, ეს არ არის ადვილი საქმე, მსოფლიოში სულ არის რამოდენიმე შემთხვევა აღწერილი. ამას სჭირდება სამეცნიერო მტკიცებულებები, რომლებიც უნდა იყოს დამყარებული ვირუსის გენეტიკურ შესწავლაზე. გახადა თუ არა მუტაციამ კორონავირუსი უფრო მეტად გადამდები, უფრო მეტად საშიში და რამდენად ლეტალურ შედეგებს იწვევს ის. დღეისთვის მსოფლიოში COVID-19-ის 4 მუტაციაა ცნობილი, მათ შორის ერთ-ერთი ბრიტანული ვერსია, როგორც ცნობილი გახდა, საქართველოშიც დადასტურდა. ამ თემაზე ისაუბრა დღეს იაშვილის სახელობის ბავშვთა ცენტრალური საავადმყოფო სამედიცინო დირექტორმა ივანე ჩხაიძემ. ევრონიუსის დღის ეთერში გთავაზობთ ამ ონარიც ამ ინტერვიუდან. მონაცემები რა დღეისათვის არსებობს, მიუთითებს, რომ კლინიკური მიმდინარეობის მიხედვით ეს იგივე ტიპის კორონავირუსია, რაც ჩვენთვის იყო ცნობილი. განსხვავება ერთადერთი და მნიშვნელოვანი გახლავთ მისი უფრო მეტად გადამდებლობა. სხვა მაჩვენებლები მიუთითებენ, რომ ახალი ტიპის კორონავირუსი, ახალი შტამი, ეს მუტირებული კორონავირუსი 40-დან 70%-მდე უფრო მეტად არის გადამდები, ვიდრე ძველი. მაგრამ მეორე მხარე, რაც ეხება არის თუ არის უფრო მეტად აგრესიული, იწვევს თუ არა უფრო მეტად ლეტალობის შემთხვევებს, დღევანდელი მონაცემები ამ მხრივ ნეგატიურია, ასეთი ფაქტი არ არის დაფიქსირებული. აქედან გამომდინარე, ის რაც ჩვენ ვიცით, ის რაც აი ამ ბოლო კვირების განმავლობაში საინფორმაციო წყაროებიდან, სამედიცინო ლიტერატურიდან, დღემდე ჩატარებული კვლევებიდან
ცხადია, ეს არის მისი უფრო მეტად გადამდებლობა და არა უფრო მეტად აგრესიული მიმდინარეობა. აბსოლუტური უმრავლესობა დღეისათვის ჩატარებული კვლევების და აბსოლუტური უმრავლესობა ექსპერტების, ვირუსოლოგების და ეპიდემიოლოგების ამ კავშირის არადასტურებენ, ასე რომ ძალიან ცოტა დრო არის გასულს, რამდენიმე კვირაა რა ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა გავეცნოთ მასალას აი ამ ახალ შტაბთან დაკავშირებით, ასე რომ ამის მტკიცება კატეგორიულად უფრო მეტყველდება ბავშვებში, რა თქმა უნდა, ჯერჯერობით ნაადრევია და არასწორია. სოფლიოს მასშტაბით დაინფიცირების მაჩვენებელი თითქმის 86 მილიონია. ევროპის გარკვეულ ქვეყნებში კვლავ მკაცრი კარანტინია. ახალი შტამის გავრცელების გამო კი ბრიტანეთში მესამე საყოველთაო კარანტინი ამოქმედდება. შობის დღესასწაულის შემდეგ იქ საავადმყოფოებში მიმართვიანობა 50%-ით გაიზარდა. პრემიერ-მინისტრის ბორის ჯონსონის განმარტებით, სანამ ვაქცინა საყოველთაო ხელმისაწვდომი არ გახდება, COVID-19-ის გავრცელების შესაჩერებლად მკაცრი კარანტინის ამოქმედების გარდა სხვა გამოსავალი არ არსებობს. დღე კარგი განწყობი დაიწყო, როდესაც ბორის ჯონსონმა ის ადამიანები მოინახულა, რომლებმაც ოქსფორდის უნივერსიტეტისა და ასტრაზენეკას მიერ წარმოებული ვაქცინა მიიღეს. მაგრამ მიუხედავად ამისა, კორონავირუსის ახალი შტამის გამო, რომელიც ძალიან სწრაფად ვრცელდება, ინგლისში მესამე საყოველთაო კარანტინი გამოცხადდა. როდესაც ჩვენი ქვეყნის უმეტეს ნაწილში, სადაც მკაცრი შეზღუდვები მოქმედებს, ჩვენ კიდევ უფრო ახლოს უნდა დაუდგეთ ერთმანეთს გვერდით და ახალი შტამის გავრცელება ვაკონტროლოთ, სანამ ვაქცინა ხელმისაწვდომი გახდება ყველასთვის. ამის გამო ინგლისში მკაცრი კარანტინი ამოქმედდება. მთავრობა მოგიწოდებთ, რომ დარჩეთ სახლში. გადაწყვეტილება მას შემდეგ მიიღეს, რაც დიდი ბრიტანეთის სამედიცინო სფეროს წარმომადგენლება განაცხადეს, რომ თუ შესაბამის სომებს არ მიიღებენ, ქვეყნის ჯანდაცვის სისტემა შესაძლოა 21 დღეში გადაიტვირთოს. შობის შემდეგ ჰოსპიტალიზებულთა რაოდენობა 50%-ით გაიზარდა. შეზღუდვები გულისხმობს, რომ სკოლები და სასწავლებლები დაიხურება და სწავლა დისტანციურ რეჟიმში გაგრძელდება. ადამიანებს ეკრძალებათ სახლიდან გასვლა გარდა გარკვეული მიზეზებისა. შოტლანდიაში სრული კარანტინი ამოქმედდება. ახალი წესების მიხედვით შეიზღუდება გადაადგილებაც. შოტლანდიის პირველმა მინისტრმა შესაბამისი ბრძანება გამოსცა. გადამეტებული არ იქნება, თუ ვიტყვი, რომ დღევანდელი სიტუაცია უფრო მაღელვებს, ვიდრე წინა წლის მარტში, რაც გვქონდა. გაზრდილი მაჩვენებელი ნიშნავს, რომ უფრო მეტი ადამიანი ავადდება და იღუპება. სწორედ ამიტომ უნდა ვიმოქმედოთ სწრაფად და გაბედულად. All of that explains why we have to act quickly and decisively. ჩრდილოეთ ირლანდიაშიც გამოიცა სახლში დარჩენის ბრძანება. დისტანციურად გაგრძელდება სწავლა სკოლებში, ხოლო უელსში, სადაც უკვე მოქმედებს კარანტინი, შეზღუდვები სავარაუდოდ იანვრამდე გაგრძელდება. საქართველოს საელჩო დიდ ბრიტანეთში საქართველოს მოქალაქეებისთვის ინფორმაცია გაავრცელა. განცხადებაში ნათქვამია, რომ ყველა სახლში უნდა დარჩეს. გამონაკლისია მხოლოდ აუცილებელი საჭიროების განათლების, სამუშაო ადგილზე მისვლისა და დღეში ერთხელ ვარჯიშის მიზნით გადაადგილება. განცხადებაში ასევე წერია, რომ ქვეყანაში მიმდინარეობს საყოველთაო ვაქცინაცია ბრიტანეთში დამტკიცებული ორი ვაქცინის გამოყენებით და სწორედ წარმატებულ ვაქცინაციაზე და მოსახლეობის მიერ მთავრობის რეკომენდაციების დაცვაზე იქნება დამოკიდებული თებერვლის შუარიცხვება მდე დაწესებული შეზღუდვების შემსუბუქება. და დღის სხვა თემები: გასული დღეღამის განმავლობაში საქართველოს ტყეებსა და მინდვრებში მეხანძრე მაშველებმა ხანძრის 100 კერა ჩააქრეს. უმეტეს შემთხვევებში ცეცხლი ეკალბარდებსა და მინდორს ეკიდა, ასევე ცეცხლი ეკიდა ტყის საფარს. ამ დროის ინფორმაციით არავინ დაშავებულა. ხანძარი ასევე გალის რაიონში. ადგილობრივი მედიის ინფორმაციით ცეცხლი დასახლებულ პუნქტებში საცხოვრებელ სახლებსა და შენობებს მოედო. ხანძრის გავრცელების ფართობი ჯერჯერობით უცნობია. საქართველოს პარლამენტმა კი ამნისტიის შესახებ კანონპროექტი მეორე მოსმენით განიხილა. თუ ეს პროექტი კანონად იქცა, ამნისტია ნაკლებად მძიმე დანაშაულისთვის მსჯავრდებულ 1000-მდე პირს შეეხება. ასევე კიდევ ერთი საკითხი, რაზეც დღეს რიგგარეშეს ხდომაზე იმსჯელეს და ერთხმად გადაწყვიტეს, პარტია პატრიოტთა ალიანსის უკვე ყოფილი წევრების სადეპუტატო უფლებამოსილების ცნობა იყო. პარტია პატრიოტთა ალიანსის პარტიული სიის სამი წევრის თავი ძილფიმიანის, ფრიდონ ინჯიასა და გელა მიღაძის სადეპუტატო უფლებამოსილების ცნობაზე პარლამენტმა რიგარეშე სესიაზე იმსჯელა და ქართული ოცნების 92 დეპუტატმა მხარი ერთხმად დაუჭირა. ახალმა წევრებმა სხდომათა დარბაში კუთვნილი ადგილები დაუყოვნებლივ დაიკავეს.
მათ ამავე პარტიის სამი ლიდერი ირმა ინაშვილი, გოჩა თევდორაძე და გიორგი ლომია ჩაანაცვლეს, რომელთა უფლებამოსილების შეწყვეტაზე პარლამენტმა გადაწყვეტილება უკვე მიიღო. ოპოზიციური სპექტრის სრული ბოიკოტის ფონზე პარლამენტის ახალი დეპუტატები თავიანთ გადაწყვეტილებას იმით ხსნიან, რომ პარლამენტში ქართულ ოცნებას კვალიფიციურ ოპონირებას გაუწევენ. ქვეყნისთვის გაცილებით უკეთესია, რომ იყოს პარლამენტში. Მცირე იქნება თუ დიდი გუნდი, მაგრამ აუცილებლად უნდა იყოს პარლამენტში განსხვავებული აზრი. შევდივარ პარლამენტში იმისათვის, რომ ოპონირება გავუწიოთ მართველ პარტიას. რა თქმა უნდა, ჩვენ არ გვექნება იმის შესაძლებლობა, რომ შევცვალოთ უმრავლესობის გადაწყვეტილებები, მაგრამ ჯერა შევძლებთ გავლენა მოახდინოთ პარლამენტის მიერ მისაღებ გადაწყვეტილებებს. იმ შემთხვევაში, თუ მოხდება მაგალითად ჩემი ლეგიტიმური პარლამენტის შესვლის საკითხი, მე ამის შესახებ ყოველთვის თანხმობა განვაცხადე და არ არის ის რაღაცა, თქვათ, გუშინ მე ვთქვი, რომ არ შევოდა დღეს, ანუ ჩემი პოზიცია არ შეცვლილა, ხო? მართველი პარტია მიესალმება ოპოზიციური დეპუტატების პარლამენტში შესვლას. საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერმა ირაკლი კობახიძემ აღნიშნა, რომ ოპოზიციური დეპუტატების რიცხვი მეათე მოწვევის პარლამენტში ახლო მომავალში კიდევ გაიზრდება, თუმცა მედიასთან პიროვნებები არ დაუკონკრეტებია. მნიშვნელოვანია ძალიან ის, რომ კიდევ ერთხელ ოპოზიციური პარტია იქნება წარმოდგენილი საქართველოს პარლამენტში და ეს პროცესი უნდა გაგრძელდეს და გაგრძელება აუცილებლად. ჩვენ გვესმის, რომ ჩვენი ოპონენტები რადიკალური ოპოზიციიდან ნერვიულობენ ამასთან დაკავშირებით. ეს პროცესი დაიწყო, ეს პროცესი გაგრძელდება და ჩვენ უკვე ვთქვით, რომ საქართველოს პარლამენტი იქნება აუცილებლად მრავალპარტიული. დეპუტატად დამტკიცების შემდეგ დავით ზილფიმიანმა, ფრიდონ ინჯიამ და გელა მიქაძემ პარტია პატრიოტთა ალიანსი დატოვეს. საზოგადოებას კი ახალი პარტიის, ევროპელი სოციალისტების შექმნის შესახებ ამცნეს. ალეკო კვეტაძე, ევრონიუს ჯორჯია. კვლა ქვეყნის შიდა პოლიტიკაზე ვისაუბრებ რამდენიმე წუთში, თუმცა ამჯერად სტუმართან ერთად არ გადართობ. ეს არის ევრონიუს ჯორჯია და ამბები ამ საღამოს ბრუნდებით ეთერში და კვლავ ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებზე ვისაუბრობთ, რა ძალა აქვს 4 ახალ დეპუტატ საპარლამენტო მუშაობისას, რა მიზანი აქვს ოპოზიციის ბოიკოტს დღეს და რას უნდა ველოდოთ დიპლომატების ჩართულობით მიმდინარე მოლაპარაკებების რაუნდებისგან. ლევან ცუცქირიძე გვერდება, აღმოსავლეთ ევროპის ცენტრი მრავალპარტიული დემოკრატიისთვის აღმასრულებელი დირექტორი. მოგესალმებით პირველ რიგში, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. რომ დავიწყოთ 4 ახალი დეპუტატით, რომელიც დღეს პარლამენტში შევიდა და საერთო ჯამში უკვე 94 დეპუტატი შეუდგება მუშაობას პარლამენტში. რამდენად ცვლის ეს 4 დეპუტატი ზოგადად სურათს დღეს, საპარლამენტო სურათს? ბუნებრივია, ეს 4 დეპუტატი, უპირველესად დიდი მადლობა მოწვევისთვის და გადაცემაში მონაწილეობის შესაძლებლობისთვის. 4 დეპუტატი, რა თქმა უნდა, არ ცვლის ძალთა ბალანსს პარლამენტში, მაგრამ ქმნის იმ თარებას, როდესაც ვთქვათ, ქართულ ოცნებას შეიძლება ისაუბროს იმაზე, რომ ეს პარტია, ეს პარლამენტი აღარ არის ერთპარტიული. აი ამას ვთვლის რეალურად ეს. თუმცა ბუნებრივია, ვთქვათ, ასეთი ძალთა ბალანსის მხრივ აქ, როგორც ვთქვი, არაფერი ისეთი არ იცვლება, მაგრამ ტექნიკურად პარლამენტი ერთპარტიული აღარ იქნება. იმ შემთხვევაში, თუ რაღაც აი მეორე პარტია შეუერთდება უკვე პარლამენტს. ამ პრეცედენტის დაშვება ხომ არ მისცემს სტიმულირებას იმას, რომ დანარჩენებმაც მიბაძონ იმ მოლაპარაკებებისას, რომელიც არის ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის დიპლომატების ჩართულობით გარკვეული აზრთა სხვადასხვაობაა მონაწილე პარტიებს შორის. ხომ არ შეიძლება თქვა სტიმული მისცეს ამან რომელიმე პარტიას, რომ სხვებით შევიდნენ პარლამენტში? მე არ მგონია, რომ ახლა ფრიდონ ინჯიას მაგალითი იყოს, ასე ვთქვათ, ტენდენციის შემქმნელი ოპოზიციურ პოლიტიკურ მოძრაობებში, ასე არ ვფიქრობ, მაგრამ ბუნებრივია, რომ ოპოზიციაშიც არის განსხვავებული შეხედულებები იმაზე, თუ რა რის ფასად შეიძლება საპარლამენტო მუშაობაში ჩართვა. არსებობს სხვადასხვა ვარიანტები, სხვადასხვა საკითხები, რაც ვიცით, რომ მოლაპარაკებების მაგიდაზეც განიხილებოდა და ეს ბუნებრივია, ეს უნდა გამოჩნდეს მომავალში. ვიცით, რომ აქ საერთო პოზიცია ამ ეტაპისთვის არ არის და სხვადასხვა პარტიებს აქვთ სხვადასხვა შეხედულებები. აქედან გამომდინარე იქნება სწორედ ამა თუ იმ პარტიის გადაწყვეტილებები მიღებული და არ მგონია, რომ ის თუ რა
გადაწყვეტილება მიიღო 3-4 ყოფილმა უკვე პატრიოტ ალიანსის წევრმა, რომელთაც ახალი პარტია დააფუძნეს თითქოს ახლა. ეს არ იქნება გადამწყვეტი. გადამწყვეტი იქნება ის, თუ საიწავა დისკუსიები რა რეფორმებზე მოხერხდება შეთანხმება და რამდენად მზად იქნებიან მხარეები კომპრომისისთვის. აი, კომპრომისისთვის მზაობა არის ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა ზოგადად, იმიტომ რომ სანამ არჩევნები მოვა ხოლმე, ყოველი მოთამაშე, ყველა მხარე ერთმანეთს ეძახის, ავიცი, ყველაფერს, რაც შეიძლება მოიგონოს, სამშობლოს მოღალატეს, კრიმინალს, ხალხის წეს და შემდეგ. და ეს მე რა თქმა უნდა ამას იქამდე ამ პოლარიზაციას იქამდე მიყავს მდგომარეობა, რომ მე ძალიან რთულია ხოლმე მხარეები რომ დასწრნენ ერთმანეთთან და თქვა რომ აი ჩვენ ახლა მეგობრულად შევხვდით და რაღაცაზე მოვილაპარაკეთ. ახლა ორი დღის წინ რომ მოწინააღმდეგე პოლიტიკურ პარტიას, მეტოქე პოლიტიკურ პარტიას, არ ვიცი, რაღაცა საშინელებებს ეძახდი, მე ძალიან რთულია მასთან მოლაპარაკებებზე რაღაც შეთანხმებებს მიღწევ, მაგრამ ეს გარდაუვალი არის ჩემი აზრით. ამ გონია რომ ეს 4 დეპუტატი ამხრივ რამეს წვლიდეს, იმიტომ რომ ოპოზიციული პარტიების ბატონ ლევან, როგორც თქვენ თქვით, ამ 4 დეპუტატის გადაწყვეტილება შეიძლება რაღაც ტენდენციებს არ ქმნიდეს, თუმცა ქმნის პრეცედენტს იმისა, რომ ტექნიკურად ქართული ოცნება მარტო აღარ არის პარლამენტში. ეს ანუ ამ შემთხვევაში ოპოზიციის ბოიკოტის მიზანი და არსი რა არის დღეიდან, მას შემდეგ რაც ქართული ოცნება პარლამენტში მარტო აღარ არის და ერთპარტიული პარლამენტი აღარ არის. კი, მეც ეს ვთქვი ზუსტად, რომ ტექნიკურად ეს აღარ არის ერთპარტიული პარლამენტი. მეცაც გეტყვით, რომ არ შესულიყო ეს 4 დეპუტატი, შესაძლოა მაინც ისე მომხდარიყო, რომ ეს პარლამენტი არ ყოფილიყო ერთპარტიული. ჩვენ მაგალითად ვიცით აჯანყებული მაჟორიტარების ფაქტორი და შეიძლება ძალიან მალე გაჩენილიყო სხვა პოლიტიკური პარტიები პარლამენტში, რომელიც იქნებოდნენ რაღაც ოპოზიციური ნიშის ტექნიკურად შემავსებლები. უახლესი წარსულიდან და ისტორიიდან თუ გაიხსენებდით რომელიმე ეპიზოდს, რომელიც ამ ეპიზოდს გავს. როდესაც ტექნიკურად ერთპარტიული არ არის პარლამენტი, თუმცა არის ძალიან ცოტა რაოდენობა ოპოზიციის. და ისიც დამოუკიდებელი რეპუტატების რანგში, ვინაიდან როგორც ცნობილია, ამ ეტაპზე პატრიოტთა ალიანსიც დატოვეს ამ დეპუტატებმა. კი. არა, საქართველოში ყოველთვის იყო დომინანტი პოლიტიკური პარტიის ვითარებები, როდესაც ერთპარტიას ჰქონდა ხოლმე ხელში ძალაუფლების თითქმის ყველა ბერკეტი, ანუ ძალაუფლებას ის არავის არ უნაწილებდა, ასეთი იყო ხოლმე განაწილება პოლიტიკური ძალთა ბალანსის, მაგრამ საქართველოს პარლამენტი პრინციპში ყოველთვის იყო ხოლმე უფრო პრაქტიკული. თუმცა აქვე შეიძლება ისიც ვთქვათ, რომ თითქმის მთელი დამოუკიდებელი საქართველოს აი მეორე რესპუბლიკის პერიოდში ჩვენ ყოველთვის ხედავთ აი ტექნიკურ შრათ შექმნილ ოპოზიციურ პარტიებს ხშირად, რომელიც პრინციპულ საკითხებზე არიან გარიგებაში ხელისუფლებასთან, მაგრამ მას ეხმარებიან ხოლმე გარკვეული აი ესეთი დემოკრატიული ფასადის შენარჩუნებაში. ეს ძნელი გასახსენებელი არ არის თითქმის ყველა ისუათი გამონაკლისების გარდა პარლამენტში ეს იყო. ამიტომ რაც შეეხება ოპოზიციის მიზნებს, ჩემი აზრით, როგორც ოპოზიცია, მისე ხელისუფლებამ უნდა იფიქრონ არა მხოლოდ საკუთარ პარტიულ მიზნებზე, არამედ იმაზე, რეალურად რა რეფორმები და რეალურად რა პოლიტიკის გატარება არის საჭირო ქვეყანაში. ჩვენ ძალიან ხშირად აი მედიაც, მოქალაქეებიც და სხვებიც ალყვებით ხოლმე პოლიტიკურ დღისწესრიგს, რომელსაც პოლიტიკური პარტიის ლიდერები ქმნიან და რომლებიც სამწუხაროდ უფრო მეტად უკავშირდება მათ შორის ძალაუფლების განაწილებას, ვიდრე რაიმე პოლიტიკაზე საუბარს. აი თქვენ ჟურნალისტი ბზანდებით და ალბათ გაგიჭირდებათ გაიხსენოთ, როდის მოისმინეთ, ან როდის უმასპინძლეთ ეთერში სხვადასხვა პოლიტიკური პარტიების ლიდერების დისკუსიას პოლიტიკის შესახებ. მე ვერ ვიხსენებ ამას. და ამ დროს ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი სასაუბრო, ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი და მტკივნეულ თემაზე ქვეყანაში და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ აი ამ საკითხებს დაუბრუნდეს მსჯელობა ქვეყანაში, თორემ ახლა იქ პატრიოტთა ალიანსი 4 ადამიანი გამოეყოფა, ხვალ ვიღაცა შეიძლება რაღაც გამოეყოს, მაგრამ ეს არ სულის იმ სურათს, რომ ქვეყანაში არსებობს პოლიტიკური კრიზისი და ქვეყანა სჭირდება შეთანხმება ძირითად პოლიტიკურ
პარტიებს შორის. Თუ ძირითად პოლიტიკურ პარტიებს შორის არ მოხდა შეთანხმება, ხო? ეხა იქ პარლამენტში ტექნიკურად სამ პარლამენტარიო იქნება, ოთხი ევროპელ სოციალისტებს დაირქმევა, თუ სამხრეთ აზია ლიბერალებს, ამას დიდი მნიშვნელობა არ აქვს. დაველოდოთ მაშინ მორი გრაუნდს, რომელიც ჯერჯერობით ცნობილი არ არის, როდის გამართება. ეს იყო ლევან ცუცქირიძე, საუბრობდით ქვეყნის შიდა პოლიტიკაზე, არ გადართოთ რამდენიმე წუთში მიერთებით კვალეთში. ეს ევრონიუს ჯორჯია და ამბები ამ საღამოს ბრუნდებით ეთერში და ვსაუბრობთ რუსულ დეზინფორმაციაზე. ევროკომისიის ერთ-ერთმა პროექტმა გამოაქვეყნა სია, რომელშიც ასახულია რუსული დეზინფორმაციის ყველაზე უხერხული შემთხვევები. დათო კეკენაძე მოგვიყვება ამ შემთხვევების შესახებ. სოფონ, ამდულად ევროკომისიის აღმოსავლეთის სტრატეგიული კომუნიკაციების პროექტმა EUVS დეზინფორმ გამოაქვეყნა 2020 წლის განმავლობაში კრემლის მხარდამჭერი საშუალებების მიერ, რომ ინფორმაციის გავრცელების ყველაზე უხერხული შემთხვევები აქ ამ მათ მიერ გამოქვეყნდა. სტატია სათაურიც ასეთი აქვს, აქ გამახვილებულია ყურადღება, ასე ვთქვათ, ამ პროცესში წარუმატებლობებზე და შეცდომებზე, რაც მათ დაუშვეს. მოდი ვნახოთ, რა მოხდა სიაში. პირველი არის ნავალნის მოწამვლის მცდელობა. აქ დათქვამია, რომ ეს რუსეთის სახელმწიფოს დიდი სირცხვილია და ასევე საუბარია, რომ როდესაც იმ მომენტზე, როდესაც თავად ნავალნიმ რუსეთის უშიშროების სამსახურის ოფიცერს დაურეკა, თითქოს ის იყო მისი ხელმძღვანელი და მას დაუსვა კითხვები ამ საქმესთან დაკავშირებით და მან უპასუხა გარკვეული დეტალებიც მიეწოდა მას, თუ როგორ იგეგმებოდა და ეს ოპერაცია და რატომ ვერ განხორციელდა ის და აქ ნათქვამია, რომ ის ფაქტიც, რომ ეს ოფიციალური მზად არის თავის უფროს, რომელსაც არც იცნობს, ესაუბროს ამ გასაიდუმლოებული საქმის დეტალებზე, ეს არის კარგი გამოვლინება იმისი, თუ რა მდგომარეობა რუსეთის სამთავრობო უწყებებში. შემდეგი ეხება ვაქცინას, მე ახლა განახლებით პარალელურად ფოტოებს. აქ საუბარია იმაზე, რომ ეს იყო განსაკუთრებით უხერხული, რადგან როდესაც პანდემიის დასაწყისში რუსეთის მთავრობის მხარდამჭერი საშუალებები შეთქმულების თეორიების მოყვარულების გვერდიგვერდ აღმოჩნდნენ და ვაქცინებზე არცელებდნენ არასწორ ინფორმაციას. საინტერესო ის არის, რომ მას შემდეგ, რაც რუსეთმა შეიმუშავა ვაქცინა სპუტნიკ 5, ეს დეზინფორმაციის კამპანია, ნათქვამია, რომ 80 გრადუსით მოტრიალდა და გადაიქცა სპუტნიკ 5-ის მარკეტინგულ კამპანიად. ასევე, რაც შეეხება ამ ფოტოს, ეს დეზინფორმაცია, ამ დეზინფორმაციაში ნათქვამი იყო, რომ ასტრაზენეკას მიერ დამზადებული ვაქცინა ადამიანებს მაიმუნებად გადააქცევს და საინტერესო ის არის, რომ მას შემდეგ, რაც ასტრაზენეკა და რუსეთში სპუტნიკ 5-ის მწარმოებელმა კომპანიამ გააფორმეს მემორანდუმი, შემდეგ, რა თქმა უნდა, მსგავსი გზავნილები აღარ გაჟღერებულა. შემდეგი თემა ეხება ბელარუსში მიმდინარე პროტესტებს. იმის დასამტკიცებლად, რომ ბელარუსში აქციის მონაწილეთა რაოდენობა ფოტოებზე ხელოვნურად იყო გაზრდილი, რეჟისორმა ნიკიტა მიხალკოვმა თავისივე გადაცემაში წარმოადგინა ფოტო, რომელიც მისივე გაყალბებული იყო და შემდეგ აჩვენა თავდაპირველი ფოტო იმის მტკიცებულებად, რომ ეს იყო გაყალბებული ფოტოები, რომელიც ვრცელდებოდა. ასევე საინტერესოა ლუკაშენკოს შემთხვევა, ახლა განახებთ ეკრანზე. ლუკაშენკომ გაავრცელა გაზიარა ხელოვნურად შექმნილი ცრუ ჩანაწერი, რომელიც თითქოს გამართა გერმანიისა და პოლონეთის სპეცსამსახურებს შორის და სადაც ისინი საუბრობდნენ იმაზე, რომ მათ განსაკუთრებით გაუჭირდათ საქმისთვის თავის გართმევა ბელარუსში, რადგან ნათქვამია, რომ ლუკაშენკო ბრჭყალებში ნამდვილი კერკეტი კაკალი გამოდგა და მას ვერაფერი მოუხერხეს. ასევე მეხუთე ადგილზე არის რუსი ჟურნალისტის მიერ გავრცელებული კადრები, რომელიც თითქოს ასახავს ყარაბაღში მიმდინარე კონფლიქტს, აი აქ ჩანს, თუმცა რეალურად ეს არის ვიდეო თამაშიდან ნაღებული კადრი, რომელსაც არმასამი ეწოდება, 7 წლის წინ გამოშვებული თამაშია. სხვა შორის რუსეთის თავდაცვის სამინისტრომ 2018 წელსაც გამოიყენა ამ თამაშიდან კადრი და ეს მოხსენებული იყო როგორც სირიაში მიმდინარე კონფლიქტის ფოტო. ჯამში 2020 წელს ნოემბერში პლატფორმა EUVS დეზინფორმ საკუთარ ბაზაში 10000 შემთხვევა აღწერა დეზინფორმაციის, საიდანაც 700 მათგანი ეხებოდა კორონავირუსს. მადლობა, ეს იყო დათო კეკენაძე, რომელიც გვიყვებოდა რუსული დეზინფორმაციის ყველაზე უხერხული შემთხვევების შესახებ. ეს სია გამოაქვეყნა ევროკომისიის ერთ-ერთმა პროექტმა. არ გადართოთ რამდენიმე წუთში გიბრუნდებით გამოშვების მომდევნო ნაწილით. ეს არის ევრონიუს ჯორჯია და ამბები ამ საღამოს ეთერში ვბრუნდებით, ახლა კი მოკლედ იმ სიახლეებზე, რომელზეც გესაუბრებით გამოშვების ამ ნაწილში. ირანის სამხედრო დრონებით წვრთნას იწყებს. ამერიკის ჯორჯიის შტატში სენატისთვის გადამწყვეტი ბრძოლა იწყება.
ახლო აღმოსავლეთში კვლავ დაძაბულობა. ადგილობრივი მედიის ცნობით, ირანის სამხედრო დრონების გამოყენებით ფართომასშტაბიანი სამხედრო წვრთნების ჩატარებას გეგმავს. სახელმწიფო მედია საშუალებებმა ცენტრალურ ირანში მდებარე უდაბნოში დისლოცირებული დიდი ოდენობით სამხედრო დრონების კადრები გაავრცელეს. ასევე ირანულმა მხარემ დააკავა სამხრეთ კორეული დროშის ქვეშ მცურავი გემიც, რომელსაც დიდი რაოდენობით უცნობი ქიმიური ნივთიერება გადაჰქონდა. ოთხი იანვარს ირანის ისლამურმა რესპუბლიკამ ურანის გამდიდრების პროცენტული მაჩვენებლის 20-მდე გაზრდის შესახებ განაცხადა. ამ ფაქტს კრიტიკა მოჰყვა დასავლეთის მხრიდან. ირანსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის არსებული დაძაბულობის ფონზე თეირანმა 2015 წლის ბირთვული შეთანხმება დაარღვია. ისლამურმა რესპუბლიკამ ურანის გამდიდრების პროცესი განაახლა და მიზნას წელიწადში ნივთიერების 120 კილოგრამის წარმოება დაისახა. ისრაელის სახელმწიფო ამ ამბავს პროტესტით შეხვდა. პრემიერ-მინისტრ ნეთანიაჰუს განცხადებით, ირანის მიერ შეთანხმების დარღვევა მიუთითებს იმაზე, რომ მას სამხედრო ბირთვული პროგრამის განვითარება სურს. მისი თქმით, ისრაელი ამას არ დაუშვებს. იმის შემდეგ, რაც ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტომ დაადასტურა, რომ ირანმა ურანის გამდიდრება განაახლა, ევროკავშირმა შესაძლოა საწინააღმდეგო ზომები მიიღოს. Announcement by the Iranian authorities. ირანის უწყებების ახალი განცხადება ეწინააღმდეგება ქვეყნის მიერ აღებულ ვალდებულებებს. ამას სერიოზული შედეგები მოჰყვება. 2015 წლის ბირთვული შეთანხმების მიხედვით, ირანი ურანის გამდიდრების შეჩერებას სანქციების შემსუბუქების სანაცვლოდ დასთანხმდა. თუმცა იმის შემდეგ, რაც 2018 წელს დონალდ ტრამპმა განაცხადა, რომ ამერიკა უარს ამბობდა ამ შეთანხმებაში მონაწილეობაზე, ქვეყნებს შორის ურთიერთობები დაიწყება. ერთი წლის წინ ტრამპის ბრძანებით მოკლეს ირანელი სამხედრო გენერალი სოლეიმანი. მიუხედავად ამისა, პრეზიდენტმა ჰასან რუჰანიმ განაცხადა, რომ ის შეთანხმებას მაინც არ დაარღვევდა. ამერიკის შეერთებულ შტატებში განაცხადეს, რომ ახლო აღმოსავლეთში მყოფი ბოლო ამერიკული ავიამზიდი ნიმიცი დატოვებდა რეგიონს. თუმცა პენტაგონის თქმით, ურთიერთობების გაუარესების გამო ეს გადაწყვეტილება შეიცვალა. პრეზიდენტ დონალდ ტრამპი რესპუბლიკური პარტიის ამომრჩეველს ჯორჯიის შტატში გასამართ სენატის არჩევნებში მონაწილეობისაკენ მოუწოდებს. მისი თქმით, ამ არჩევნებით გადაწყდება, თუ რომელი პარტია გააკონტროლებს სენატს. დონალდ ტრამპის ვიზიტს ჯორჯიის შტატში წინ უძღობდა პრეზიდენტის სატელეფონო ჩანაწერის გავრცელება, სადაც იგი ჯორჯიის შტატის გუბერნატორს საპრეზიდენტო არჩევნების დამატებით ხმების მოძებნას თხოვდა. პრეზიდენტი დონალდ ტრამპი რესპუბლიკური პარტიის ამომრჩეველს ჯორჯიის შტატში გასამართ არჩევნებში მონაწილეობისკენ მოუწოდებს. ამ არჩევნებით გადაწყდება, თუ კი რომელი პარტია გააკონტროლებს სენატს. სიტყვით გამოსვლისას პრეზიდენტმა ტრამპმა განაცხადა, რომ მან ჯორჯიის შტატში საპრეზიდენტო არჩევნებისას გაიმარჯვა. მეორეს მხრივ, როგორც რესპუბლიკური, ისე დემოკრატიული პარტიის წევრებმა განაცხადეს, რომ არჩევნები ჯორჯიის შტატში დარღვევების გარეშე ჩატარდა. მინდა მადლობა გადაგიხადოთ. გამარჯობა ჯორჯია. ჩვენ ჯორჯიაში არჩევნები არ წაგვიგია. არჩევნები გაყალბდა. ეს იყო გაყალბებული არჩევნები. ჩვენ ვიბრძვით და თქვენ ნახავთ რა მოხდება. მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ. ეს დიდი შეკრებაა. აქ დღეს ჯო ბაიდენი იმყოფებოდა. მათ 14 ადამიანი და 3 მანქანა შეკრიბეს. მე 2 არჩევნები მქონდა და 2-ვე მოვიგე. დონალდ ტრამპის ვიზიტს ჯორჯიის შტატში წინ უძღოდა პრეზიდენტის სატელეფონო ჩანაწერის გავრცელება, სადაც იგი ჯორჯიის შტატის გუბერნატორს დამატებითი ხმების მოძებნას სთხოვს. როდესაც 20 იანვარს ჯო ბაიდენისა და ჩემი ინაუგურაცია შედგება და ეს ინაუგურაცია შედგება, ჯო ბაიდენი ამერიკის შეერთებული შტატების შემდეგი პრეზიდენტი გახდება, მე კი შემდეგი ვიცე-პრეზიდენტი. ჩვენ მზად ვართ ყველასთან ვითანამშრომლოთ, მიუხედავად იმისა, თუ კი ვის უჭერდნენ ისინი მხარს. კამალა ჰარისის განცხადებით, მისი და ჯო ბაიდენის ერთ-ერთი უპირველესი ემოცია მცირე ბიზნესის მხარდაჭერა იქნება. მექსიკის პრეზიდენტი მზადაა ვიკილიქსის დამფუძნებელს ჯულიან ასანჟს პოლიტიკური თავშესაფარი მისცეს. დიდი ბრიტანეთის სასამართლომ ასანჟი ამერიკის შეერთებულ შტატებს არ გადასცა. ამერიკის მთავრობა კი 18 პუნქტიანი საბრალდებო დასკვნის მომზადებას განაგრძობს და ასანჟს ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო ბაზების გატეხვასა და საიდუმლო ინფორმაციის ვიკილიქსის ვებგვერდზე გამოქვეყნებაში ადანაშაულებს. ვიკილიქსის დამფუძნებელ ჯულიან ასანჟს დიდი ბრიტანეთის გარეთაც ყავს ბევრი მხარდამჭერი. მექსიკის დედაქალაქში ბრიტანეთის ალჩოს გარშემო გამოფენილი მხარდასაჭერი ბანერები კარგად მეტყველებს, თუ რამდენი ადამიანი უჭერს მხარს ავსტრალიის მოქალაქეს მექსიკაში.
ბრიტანელმა მოსამართლემ შეაჩერა ასანჟის ამერიკის შეერთებულ შტატებში ექსტრადიციის საკითხი. იგი ჯაშუშობის ბრალდებით უნდა გაესამართლებინათ. Мексикис президент Андрес Мануэл Лопес Обрадорма განაცხადა, რომ მისი ქვეყანა მზად არის შესთავაზოს ასანჟის პოლიტიკური თავშესაფარი. ჩვენ მოვითხოვთ ჯულიან ასანჟის შეწყალებასა და ამნისტიას. მივცემთ მას თავშესაფარს მექსიკაში. ჩვენ უზრუნველყოფთ მის დაცვას. ძალისხმევას არ დავიშურებთ ამის მისაღწევად. Მას შემდეგ, რაც სასამართლომ ჯულიან ასანჟის ამერიკის შეერთებულ შტატებში ექსტრადიციასთან დაკავშირებით უარყოფითი გადაწყვეტილება მიიღო, იგი ორშაბათ ისევ ციხეში დააბრუნეს. ექსტრადიციაზე უარის თქმის მიზეზი ასანჟის ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები გახდა. არსებობდა იმის საფრთხეც, რომ იგი ამერიკის შეერთებულ შტატებში თვითმკვლელობას ჩაიდენდა. ამერიკის ხელისუფლება ჯულიან ასანჟს ადანაშაულებს ამერიკის შეერთებული შტატების სამხედრო მონაცემთა ბაზებში შეღწევასა და ავღანეთისა და ერაყის ომების შესახებ იმ საიდუმლო ინფორმაციის მოპოვებაში, რომლების მოგვიანებით ვიკილიქსის საიტზეც გამოქვეყნდა. მიუხედავად იმისა, რომ ჯულიან ასანჟს კვლავ მოუწევს წარდგენილ ბრალდებებზე პასუხისგება, ადვოკატები განცხადების შეტანას აპირებენ მისი გირაოდი გათავისუფლების მოთხოვნით. რამდენიმე წუთში გესაუბრებით ბრექსიტზე არ გადართოთ. ევრონიუს ჯორჯია, ამბები ამ საღამოს ეთერში ვბრუნდებით. ბრექსიტის გაჭიანურებული მოლაპარაკებების ფონზე დიდი ბრიტანეთისა და ევროკავშირის წევრი სახელმწიფოების პორტებში ლოგისტიკური პრობლემები შეიქმნა. დეკემბრის თვეში დიდ ბრიტანეთში ათასობით სატვირთო ავტომობილის მძღოლი მოყვა ხერგილში, რომლის განტვირთვასაც რამდენიმე დღე დასჭირდა. ამ ლოგისტიკური სირთულეების ფონზე ბელგიაში მდებარე ზებრუგის პორტის ადმინისტრაციამ ახალი პლატფორმა შექმნა, რომლის უპირველესი დანიშნულებაც გადატვირთული ტერმინალების განტვირთვაა. Today here in Calais it's extremely cold. დესკალეში ძალიან ცივი, ნალექიანი და ქარიანი ამინდია. თუმცა საპორტო ინფრასტრუქტურა დატვირთული არ არის. არ ვიცი რამდენად ხედავთ, მაგრამ აქ ჩემს გვერდით სატვირთო მანქანებიც ისე ცოტაა როგორც ავტომობილები. ბრექსიტის შემდგომ პირველ სამუშაო დღეს კალესის პორტში სიმშვიდეა. ჩვეული 12 წყვილი ბორანის ნაცვლად მხოლოდ 6-ი შემოსვლაა დაგეგმილი. ბევრი კომპანია სანამ ახალ სატვირთო მანქანებს გამოგზავნის ახალი რეგულაციების შედეგებს ელოდება. ასევე ევროკავშირის წევრი ბევრი სახელმწიფოს გადამზიდველი კომპანია ფრთხილობს კოვიდისგან გამოწვეული სასაზღვრო არეულობის გამო, ვინაიდან დეკემბერში დიდ ბრიტანეთში ათასობით სატვირთოს მძღოლი მოჰყვა ხერგილში, რომლის განტვირთვასაც რამდენიმე დღე დასჭირდა. ევროპის ძირითადი პორტების წარმომადგენელთა თქმით, ბრექსიტის შემდეგ მზად არიან, რომ ვაჭრობა განაახლონ, მაგრამ დაბელი სამუშაოები მილიარდობით ევრო დაჭდა. ბელგიის ზებრუგის პორტმა კი რეგისტრაციის ლოგისტიკის გასამარტივებლად ახალი სისტემა შეიმუშავა. We created also a company to make an მონაცემთა პლატფორმის შესაქმნელად კომპანია დავაფუძნეთ. კომპანიის უპირველესი დანიშნულება პროცესის თვალსაჩინოებისა და გამჭირვალეობის უზრუნველყოფაა, როგორც სატრანსპორტო კომპანიებისთვის, ისე პოლიციისთვის, რათა მათ ნახონ, რომელ სატვირთოს აქვს წასვლის უფლება. იმ სატვირთო მანქანების შესარჩევად, რომლებიც ზებრუგიდან ბრიუსელსა თუ ლუქსემბურგში მიდიან, ჩვენ წვანე შუქსა და წვანე ზოლებს ვიყენებთ. სატვირთო მანქანის მძღოლები კი ხედავენ, რომ მათ ტერმინალთან მისვლის ნებართვა აქვთ. Are those ones, are they okay to go to the terminal? Dublin sportze ძალიან დიდი დატვირთვაა მოსალოდნელი, ვინაიდან ბევრი სატვირთო მანქანის მძღოლი შეეცდება, რომ კონტინენტზე პირდაპირ ისე მოხდეს, რომ დიდ ბრიტანეთს გვერდია უაროს. ბრექსიტი პანდემიის ფონზე განსაკუთრებულად რთული აღმოჩნდა ბრიტანელი მხატვრებისა და სხვა არტისტებისთვის. ევრონიუსის მომდევნო რეპორტაჟის გმირი ბრიტანეთის მოქალაქე, პორტუგალიელი მხატვარი და მასწავლებელი ნელსონ ფერეირაა, რომელმაც პანდემიის გამო სამსახური დაკარგა. მან გამოსავალი ონლაინ გაკვეთილების სახით იპოვა. პანდემიის გამო დაწესებული შეზღუდვები ახალ შესაძლებლობად აქცია და მხატვრობის სწავლება დისტანციურად დაიწყო. ბრიტანეთის მოქალაქემ, პორტუგალიელმა მხატვარმა და მასწავლებელმა ნელსონ ფერეირამ პანდემიის გამო სამსახური დაკარგა, თუმცა მას იმედი არ დაუკარგავს. შეზღუდვება ონლაინ კურსის შესაქმნელად იდეალური შესაძლებლობა შექმნა. ფერეირა ონლაინ კურსზე ხალხს მე-19 საუკუნეში საფრანგეთში განვითარებულ ბარგის ტექნიკას ასწავლის. ეს ჩემს ონლაინ აკადემიაში პირველი კურსია. მიუხედავად იმისა, რომ ეს განსხვავებული ტექნიკაა, ყველა ხელოვანმა აქედან უნდა დაიწყოს. კლასიკური მხატვრობისას სწორი ხატვაა საჭირო, თვალით, სიზუსტით და სრული კონტროლით. მე-19 საუკუნეში ყველაზე მნიშვნელოვანი სწორედ ბარგის ტექნიკა იყო. სწავლება ინგლისურ და პორტუგალიურ ენებზე მიმდინარეობს. მომავალში სხვა ენებიც დაემატება.
Курси წარმოდგენილია შეუდარებელი კინემატოგრაფია, რასაც სხვაგან ვერ ნახავთ. Курси ხელმისაწვდომი რამდენიმე ენაზეა. Ჩვენ გსურს ფართო აუდიტორია გვყავდეს. მიუხედავად იმისა, რომ დღეს განსხვავებული და რთული მდგომარეობა, ნელსონ ფერეირას ინტერნეტში არსებული შესაძლებლობების ჯერა. 2020 წელი რთული წელი გამოდგა, ხოლო 2021-ში ბრიტანეთში ბრექსიტის ფონზე კიდევ უფრო მეტ სირთულეს მოიტანს. ლონდონში მცხოვრები ხელოვანებისთვის რთული წელი იქნება. მაგრამ მეორე მხრივ ონლაინ სამყაროს გაფართოების გამო ფიზიკურად ერთადგილას ყოფნა აუცილებელი აღარ არის. ვინც ლონდონში ცხოვრობს, ინტერნეტით მუშაობა ყველგან შეუძლია. თავის მხრივ ასეთი შემთხვევები შეასუსტებს პოლიტიკურ გადაწყვეტილებებს, რომელთაც მე თავად არ ვემხრობი. Pandemiis paralelurat migrantta krizisi kvav mogvarebeli problema. Es sakitxi mtsvave dgas Bosnia da Hercegovinashi. Bryusselis ganzxadebit kveqanashi amjamat 1700-del tolvili tavshesapris garishea darchenili. Mat dasakhmareblat Evrokomisiam 3.5 milioni evros ghirebulebis humanitaruli dakhmareba gamoqoda Bryusselis Sarajevos migrantta dasakhmareblat meti zalisxmebis gamochenisken mouzodebs. Bosnia da Hercegovinashi mqopi devnilebis dasakhmareblat Evrokomisiam 3.5 milioni evros ghirebulebis humanitaruli dakhmareba daamtkitsa. Unasanis kantonshi amjemas 1700 adamiani tavshesapris garashia darchenili. Eurokavshiris liderebma Balkanuri sakhmtsipo gaakritikes. Mati tkhmit Bosnias mtavrobas strafad rome mokmeda humanitaruli krizisis atsilebas shezlebda. Bosnia da Hercegovina suzqebebi unda ikseodnen ise rogorc es Evrokavshiris tsevrobis kandidatis sakhmtsipos organoebs sheepereba. Adamianis sitsoqleshi da politikur dapirispirebas ar unda etsirebodes. 2018 წლიდან მოყოლებული ბოსნიაში მყოფი მიგრანტების კრიზისის დასაძლევად ქვეყანამ ევროკავშირისგან 85 მილიონი ევროს ღირებულების ჰუმანიტარული დახმარება მიიღო. ბრიუსელის განცხადება კრიტიკოსებს ფარისეულობად მიაჩნიათ. Die Kritik der EU ist begründet. Ევროკავშირის კრიტიკა სწორია, თუმცა არადამაჯერებელი. Denn das Prinzip Migranten schlecht zu behandeln. Მიგრანტებს უცოდ ეპყრობიან ევროკავშირის წევრ ქვეყნებშიც. საბერძნეთის კუნძულებზე. უნგრეთისა და სერბეთის საზღვარზე. ხორვატიისა და ბოსნიის საზღვარზე. ამიტომაც ბრიუსელის სიტყვას წონა არ აქვს. Also auf Kosten von Migranten wird hier Politik gemacht. რამდენიმე კვირა არათ ბოსნიურ ბანაკებში სიტუაცია საგრძნობლად მძიმდება. ლიპას ბანაკში მყოფმა მიგრანტებმა საჭმლის მიღებაზე უარი განაცხადეს და შესაფერისი პირობები მოითხოვეს. წინა კვირას ბანაკში ხანძარი გაჩნდა, რის გამოც ისინი სახურავისა და გათბობის გარეშე დარჩნენ. მიგრანტები ბოსნიის გავლით დასავლეთ ევროპის ქვეყნებში გადასვლას ცდილობენ. ახლა კი აფრიკის ამბებს მოგიყვებით. 10 თვის შემდეგ კენიაში სწავლა განახლდა, თუმცა სკოლის შენობამდე მისასვლელად მოსწავლეებს ნავებით გადაადგილება უწევთ. ამას გარდა სკოლის შენობებში მოსწავლეებისთვის გაუსაძლისი პირობებია, მაგალითად წყლით სავსე, საპირფარეშოები და საკლასო ოთახები. მშობლები შიშობენ, რომ ამ პირობებში მათი შვილების კორონავირუსით დაინფიცირების შანსი კიდევ უფრო მაღალია. პანდემიის გამო 10 თვიანი შესვენების შემდეგ კენიელი ბავშვები სკოლაში დაბრუნდნენ, თუმცა სკოლის შენობამდე მისასვლელად წყლის ტრანსპორტის გამოყენება უწევთ. პანდემიის გამო ბავშვები სახლიდან არ გადიოდნენ. ახლა კი სწავლა განახლდა და ჩვენ იძულებულები ვართ ისინი სკოლაში ვატაროთ. თუმცა ეს ფიზიკურად შეუძლებელია, რადგან სკოლის შენობამდე მისვლის ერთადერთი გზა წყლის ტრანსპორტია. შობლებმა შეშფოთება გამოთქვეს. ისინი შიშობენ, რომ ასეთ პირობებში მათი შვილების ვირუსით დაავადების შანსი კიდევ უფრო გაიზრდება. სწავლა განახლდა, მაგრამ სკოლაში გაჩერება შეუძლებელია. საპირფარეშოები წყლით გაივსო. ბავშვები სკოლიდან უკან გამობრუნდნენ სწორედ იმ სიტუაციის გამო, რასაც აქ ხედავთ. ამ პრობლემის გამო ახლა სხვა სკოლაში უნდა იარონ. კენიაში კორონავირუსის 97,000 შემთხვევა გამოვლინდა, 1,600 ადამიანი კი გარდაიცვალა. არ გადართოთ, რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. Euronews Georgia და ამბები ამ საღამოს ეთერში ვბრუნდებით. Stellantis-ი, ასე ქვია კომპანიას, რომელიც ფრანგული PSA ჯგუფისა და იტალიურ-ამერიკული Fiat Chrysler-ის გაერთიანების შედეგად შეიქმნა. ეს ავტომობილის მწარმოებელი ახალი ბრენდია ევროპისა და ამერიკის შეერთებული შტატების ბაზარზე. კომპანიაში მიიჩნევენ, რომ Stellantis-ი წელიწადში 9 მილიონამდე ავტომობილის წარმოება შეძლებს.
Fiat-ის და PSA-ის პეჟოს აქციონერებმა ორშაბათს გადამწყვეტი კენჭისყრით აირჩიეს ამერიკის შეერთებული შტატების, იტალიისა და საფრანგეთის საავტომობილო მწარმოებლების გაერთიანება და შექმნეს მსოფლიოს მეოთხე უდიდესი ავტოკომპანია. Ახალ კომპანიას, რომელსაც ტელანტის ეწოდება, ექნება შესაძლებლობა წელიწადში 8 მილიონ 700 000 მანქანა აწარმოოს. Volkswagen-ის, Toyota-სა და Renault-ის პარალელურად მიიღებს 5 მილიარდიან მოგებას ყოველწლიურად. ტელანტის მყარი საფუძველი აქვს იმისთვის, რომ იყოს მთავარი მოთამაშე საავტომობილო სფეროში. PSA-ის სამელთვაყურეო საბჭო წარმატებას უსურვებს ტელანტის. PSA-ის აღმასრულებელ დირექტორს კარლოს ტავარეს, რომელიც ჯგუფს უხელმძღვანელებს, მოუწევს გადაწყვიტოს მანქანის მწარმოებელთა ბედი ჩინეთის ბაზარზე. მან ასევე უნდა იზრუნოს კომპანიის გაფართოებას და ეკოლოგიურად სუფთა მანქანების შექმნით გაუწიოს სხვებს კონკურენცია. ჩვენ მზად ვართ ამ გაერთიანების შესაქმნელად და მზად ვართ ჩვენი კომპანიის ისტორიაში ეს ახალი თავი დავწეროთ. აქვე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ ორივე კომპანიას წარსულში შეეძლო გეგმების შესრულება. ამიტომ არანაირი მიზეზი არ არსებობს იმისა, რომ საომალო გეგმების გვეჩინოდეს. სტელანტისი 14 ბრენდს გაერთიანებს. PSA კი ტრადიციულად უფრო მეტ ყურადღებას ევროპის ბაზარს მიაქცევს. გაერთიანება დაფუძნებულია ხარჯების აზოგვის მოდელზე, მაგრამ ჯერ კიდევ საკითხავია, შეძლებს თუ არა ის სამუშაო ადგილების შენარჩუნებას მსოფლიო ბაზარზე, რომელიც ჯერ კიდევ პანდემიით გამოწვეულ ზიანს განიცდის. ზამთარი მიუსაფარი ცხოველებისთვის განსაკუთრებით რთულია, ვინაიდან გარდა სიცივისა მათ მეტი საკვების მოპოვება სჭირდებათ. ახალ წელს ცხოველთა მოყვარული ადამიანები ცდილობენ, როგორც თავიანთ შინაურ ცხოველებს, ისე მიუსაფარ ცხოველებსაც შეუქმნან საახალწლო განწყობა. ეხმარებიან მათ საკვებით, სახლებს უმზადებენ და სათამაშოებს ჩუქნიან. ხალხის უმრავლესობისთვის ახალი წელი საყვარელ ადამიანებს, სითბოს და სიყვარულს უკავშირდება. ისინი ცდილობენ ეს დღე ოჯახის წევრებისა თუ მეგობრების გარემოცვაში გაატარონ და ერთმანეთი გაახარონ. ბევრი შინაურ ცხოველებსაც ოჯახის წევრად მიიჩნევს და არც მათი ვიწყებენ, ჩუქნიან საჩუქრებს და საახალწლოდ ალამაზებენ. მიუსაფარი ცხოველებისთვის კი ზამთარი განსაკუთრებით რთულია. სიცივიდან გამომდინარე მათ მეტი საკვების მიღება სჭირდებათ. მით უმეტეს პანდემიის დროს, როცა საკვების ობიექტები დაკეტილია და რესტორნებს მიკეთლებული ძაღლები მშვიდები დარჩნენ. ცხოველებს მათი მოყვარული ადამიანები ეხმარებიან, ვინც როგორ ახერხებს. მაგრამ ასევე არსებობს არაერთი ჯგუფი, რომელთა წევრებმაც მიზნად დაისახეს ცხოველები სისტემატიურად გამოკვებონ. რუსთაველის მეტროსთან უკვე მეოთხე წელია იმართება აქცია სახელწოდებით „გახთი სანტა მიუსაფარი ცხოველებისთვის“. ჩვენ ვაძლევთ ცხოველთა მოყვარულ მოქალაქეებს საშუალებას მოიტანონ აქციაზე ცხოველებისთვის საკვები, დასაფენები, მედიკამენტები, რომლებსაც მთელი საქართველოს მასშტაბით ვუგზავნით იმ ცხოველებს, რომლებსაც სჭირდებათ ეს ყველაფერი. ისეთი აქტივობა, როგორც ახალ წელს არის ხოლმე, სხვა დროს არ არის. ამიტომ გვირჩევნია, რომ ამ დროს გავაკეთოთ ეს აქტივობა. ზაქარია დოლიძე კი ძაღლებისათვის სახლებს აკეთებს. მან ეს 2 წლის წინ დაიწყო. შემდეგ მას მიმდევრებიც გამოუჩნდნენ და დღეს მთელ საქართველოში შეხვდებით მიუსაფარი ცხოველების პატარა ბუდრუგანებს ქუჩებში. ერთ-ერთი ცუგას ვიდეო ნახეთ, რომელიც ეს ძალიან ძიმეთ ტალახში თავის პატარა ლეკვებთან ერთად იყო და არაფრის საშუალება არ ქონდა იმის, რომ ელემენტარულად თბილად ყოფილიყო. მოვედი სახლში, ჩემი მშობლების კარა და დავშალე და გავაკეთე ძალიან ესეთი სასაცილო სახლი. სასაცილო სახლი და წავიღე ამ ცუგებთან. ზამთრის პერიოდი იყო, ძალიან ციოდა, ნიუტანე და პირველი სითბო დედა ცუგასგან, რომელიც ვიგრძენი, ნუ ალბათ არასოდეს დამოვიწყდება. როგორ შეძვნენ სახლში და თბილად მოკალათდნენ, არანაირი მადლიერება არავისგან არ მინდა. უბრალოდ მინდა, რომ ცხოველი იყოს კარგად. ცხოველთა თავშესაფრებში ყველა შესაძლებლობა საკვებსა და საჭირო მედიკამენტებზე იხარჯება. თუმცა, ყველაფრის მიუხედავად, საახალწლო განწყობის შექმნას აქაც ცდილობენ. ბევრ ადამიანს ეშინია ქუჩაში მცხოვრები ცხოველის, ალბათ იმიტომ, რომ ბავშვობაში ხშირად გვეუბნებოდნენ, რომ ისინი აგრესიულები და ცოფიანები არიან. სინამდვილეში კი ძაღლების უმრავლესობას გამვლელებისგან სითბო და ყურადღება უნდათ. არ გადართოთ განაგრძეთ ევრონიუს ჯორჯიას ყურება.